უკრაინის საქმეებში პენტაგონის გენერალური ინსპექტორი სამართლოს წარმომადგენელი კიევში ჩავიდა. ამერიკელი და უკრაინელი რევიზორები ერთობლივად შეისწავლიან, რამდენად სწორად იხარჯება ამერიკის შეერთებული შტატების მიერ კიევისთვის გამოყოფილი თანხები. არის ვარაუდი, რომ უკრაინაში გაგზავნილი სამხედრო დახმარების ფასები გაბერილი იყო და ამის გამო უკრაინამ 6 მილიარდი დოლარით ნაკლები ღირებულების ტექნიკა და საბრძოლო მასალა მიიღო, ვიდრე ეკუთვნოდა. ვარაუდობენ, რომ შემოწმების შედეგები საფუძველზე სამართლიანობა აღდგება და პენტაგონი ხელოვნურად შექმნილი დეფიციტის კომპენსაციას მოახდენს. Koreis Sakhalkho Demokratiuli Respublikis masobrivi informatsiis sashualebebi istoriul da epokalur moulenat apaseben Putinisa da Kim Chen Inis shekhvedras. Pxenianshi akhvtovanebit aghnishnaven, rom ori megobari kveqnis liderebis molaparakeba Koreisa da Rusetis traditsiuli da strategiuli urtiertobebis kide upro maghal doneze aqvanasa da gamtkitsebas emsakhureba. Samkhret Koreis khelisuflebas ashpoteb samkhedro sferoshi Pxenianisa da Moskovis urtiertobebis gamtkitseba. Es pozitsia gaashghera Samkhret Koreis პრემიერ-მინისტრმა ხან დაქსუმ კიმ ჩენ ინისა და ვლადიმერ პუტინის მოლაპარაკებების კომენტირებისას. Moldova-ს საინფორმაციო საშუალებები უწყებიან, რომ ხანგრძლივი ავადმყოფობის შემდეგ გარდაიცვალა ქვეყნის პირველი პრეზიდენტი მირჩა სნეგური. Ის 1990-1996 წლებში იყო მოლდოვას ლიდერი. სნეგურმა 1996 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში წამოაყენა საკუთარი კანდიდატურა, მაგრამ დამარცხდა პეტრო ლუჩინსკისთან დაპირისპირებაში. 1989-1990 წლებში მირჩა სნეგურს მოლდავეთის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის პოსტი ეკავა. Ცენტრალური სადაზვერვო სამმართველოს ყოფილმა ანალიტიკოსმა ლარი ჯონსონმა YouTube არხთან ინტერვიუში განაცხადა, რომ უკრაინის შეიარაღებული ძალების კონტრშეტევა ჩაშრის პირასაა. ამ დასკვნას საფუძვლად უდევს უკრაინის პრეზიდენტის ვოლოდიმირ ზელენსკის ბოლო დროინდელი განცხადებები, მათ შორის 11 სექტემბერს CNN-ისთვის მიცემული ინტერვიუ. ჯონსონს მიაჩნია, რომ ფაქტობრივად ეს იყო კონტრშეტევის ჩაშლის აღიარება, რაშიც ზელენსკი სულ უფრო მეტად ადანაშაულებს დასავლეთს. Israelis თავდაცვის ministri Yoav Galanti ამტკიცებს, რომ Irani Israelze თავდასხმისთვის ემზადება. Მას მიაჩნია, რომ ამ მიზნით Tehrani სამხრეთ ლიბანში Israelis საზღვრიდან 20 კილომეტრში სამხედრო აეროდრომს აშენებს. Galantma Reichmannის სახელობის უნივერსიტეტში გამართული კონფერენციის მონაწილეებს წარუდგინა კოსმოსიდან გადაღებული ფოტოსურათები, რომლებზედაც აღბეჭდილია აეროდრომის მშენებლობა, სადაც აღმართულია Irani's Islamuri Respublikisa და Liban's Islamuri დაჯგუფება Hezbollah-ს დროშები. თავდაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ ირანი არის ებრაული სახელმწიფოს ყველაზე დიდი საფრთხე და ომის წამოწყების მცდელობა მას ძალიან ძვირი დაუჯდება. Სომხეთის პრემიერ-მინისტრი მიაჩნია, რომ მთიან ყარაბაღში განთავსებულმა რუსულმა სამშვიდობო კონტინგენტმა თავი ვერ გაართვა დაკისრებულ მოვალეობას. ძნელი წარმოსადგენია რა მოხდებოდა მადგარეში ამ დაძაბულ რეგიონში. Amastan Ucrainaში შექმნილი ვითარების გამო რუსეთის შესაძლებლობები შეიცვალა და ეს ნიუანსი ჩვენს კარგად სწორად უნდა აღვიქვათ. დაზინა სომხეთის ლიდერმა რეგიონში შექმნილი ვითარების შეფასებისას. Უნგრეთი სამხრივად გააგრძელებს უკრაინული მარცვლეულის იმპორტის აკრძალვას, თუ ევროპული კომისია არ გაახანგრძლივებს მოქმედი რეგულირების ვადებს. თავის დროზე ევროპის ხუთმა ქვეყანამ, უნგრეთმა, სლოვაკეთმა, პოლონეთმა, რუმინეთმა და ბულგარეთმა მიაღწიეს იმას, რომ ბრიუსელს ვეტო დაედო უკრაინიდან მარცვლეულის იმპორტზე. ამ აკრძალვის ვადა ხვალთ 15 სექტემბერს იწურება. უნგრეთის მსგავსად საკუთარი ფერმერების ინტერესების დაცვის პოზიციაზე დგას პოლონეთი და სლოვაკეთი.